მამა. გისმენ. განი მთქვა, რა ბრძანა ვაჟბატონმა? წელს რთული გამოცდებია და მოსამზადებელ კურსებზე ვივლია. მერე იაროს. არ შეიძლება რომ აქ იაროს. რატომ ქაისერში ვერ ისწავლის? სახლში ბევრნი არიან, დები, დიშვილები. იმ უჭკუას ჩვენთან უნდა ცხოვრება. არა მამა, არა. სასწავლებელში ზაფხულამდე ივლის. თანაც რა მოხდა, დიდი სახლი გვაქვს. ალი ქემალ ეფენდი, სულელი ხომ არ გონივარ? რამაზანზე ზამთრის მარაგი, ბაირამის დროს საჩუქრები. ზაფხულში ტკბილეული, ზამთარში ქვანახშირი. შენი ცოლის მთელ საგვარეულოს მე ვპატრონობ. განი ეფენდი სწავლა თუ უნდა, დედამისმა მიხედოს, თავს აღარ შევიწუხებ. ეს ჯობია რა? შემოტრიალდი, შემოგხედო. ძალიან გიხდება. ვიწრო ხომ არ არის? არა. ჩემი სიმპათიური ძამიკო. სასწავლებელში საუცხოოდ ჩაცმული მიხვალ. მთავარია ალი ქემალმა ფული მომცეს. მოგცემს. სხვა რა გზა აქვს? ნადიდე ჰანიმის მთელ ნათესაობას ეგ ინახავს. ჩემმა ძმამ რა დააშავა? ფეხსაცმელი არ მოუხდა. სხვა ხომ არ ვიყიდოთ? ვიყიდოთ ძვირფასო. ბურჰან ევლიოღლუს ფული რატომ დავზოგოთ? თავისი მომავალი შვილიშვილის დედას საკრედიტო ბარათზე ფული რომ დაურიცხოს, რა მოუვა? რა თქმა უნდა არაფერი. Kötü maç. უინტერესო მატჩია. კიდევ დამისხი. ფერიდე ჰანიმი როგორ მოიქცა? მატჩი დაიწყო და ვეღარ მოგისმინე. სულ ეს იყო, ძალიან გავბრაზდი. მერე იძულებული გავხდი დამემშვიდებინა. კინოში წავიდეთ მეთქი. არ მოინდომა. ერთად ვახშმობა შევთავაზე, არც ეს ისურვა. სახლში წასვლა აიჩემა და წავიდა. წავიდა? მძღოლმა წაიყვანა. საათნახევარი დავრბოდი. Şimdi canı sıkıldı. დაღლილი ამიტომ ხარ. დედაჩემი ძალიან აგრესიულია. პასიური აგრესია აქვს. არასდროს ყვირის, მაგრამ ისეთ რაღაცას იტყვის ჯობს იყვიროს. დაიჩემა უზნეო ქალს გადაეყრებიო. Boş ver. ყურადღებას ნუ მიაქცევ, დედაჩემიც ასეთია. Yani. ამას ვერ დავიჯერებ. სევალ ჰანიმი ასეთი არ არის. მართალია. Ona karşı kendini უნდა რომ სინდისის ქენჯნით ვიტანჯებოდე. Babamın günahını მამაჩემის დანაშაული მე რატომ გამოვისყიდო? Takma kafana diyeceğim ama. ყურადღებას ნუ მიაქცევ, არ ღირს. დედაჩემთან წავალ. შენ დარჩი ფეხბურთს უყურე. Sen izlemiyor შენ არ უყურებ? არა, აღარ მინდა. კარგი. დედაშენმა ისევ თავისი გაიტანა. თუ არ წავალ, უარესი იქნება. İyi geceler. კარგი, ნახვამდის. Çıkar abiciğim çıkar. Yürü hadi yürü. Yedek kulübesi. Tamam, sen hazır mısın? შენ უკვე მზად ხარ? Aa, yok, ben alırım. გამოგივლი. ორი მანქანით ხომ არ წავალთ? Tamam, ben şimdi რომ მოვალ დაგერეკავ და ჩამოდი. alırım, sen aşağı inersin. Tamam. კარგი. İstersen bizim doktor. თუ გინდა ჩვენს ექიმს დავურეკავ. არ არის საჭირო, გამივლის. Ne zamandan? დიდი ხანი აქვს ტკივა. Sabahtan. დილიდან. Ağrı kesici. გამაყუჩებელი არ დალიე? დავლიე. Ama geçmedi. მაინც არ გაგიარა. Sen niye რატომ მოხვედი? Niye gelebilirim? რატომ მოვიდოდი დედა? მაინტერესებდა როგორ იყავი. İyiyim ben, merak. კარგად ვარ, ნუ ღელავ. Hadi git sen. წადი, მეგობრები გელოდებიან. Kimse bekler. არავინ მელოდება. Sana gel. შენთან მოვედი. თქვენი შავგვრემანი ლამაზი არქიტექტორი კარგად ბრძანდება? როგორ ლაპარაკობ? სად დავსხდეთ? Şuraya. აი აქ. Ne var ya? საწყენი რა ვთქვი, ამბობენ ლამაზიაო. İşine bak. შენ ვინ გეკითხება? Güzel. მის სილამაზეზე რატომ ლაპარაკობ? Pardon ya. ბოდიში. მისმინე? არ მომწონს, როცა ჩემს თანამშრომლებზე ასეთი ტონით ლაპარაკობენ. ისინი აქ მყოფ ქალებს არ გვანენ. Şu Kerem'in ეს ქერემ ინჯეოღლი არ არის? სად? დაიხედე? Akıl vermek gibi olmasın ama. ხო, ის არის. İyi ki bir şeydir. კარგი, ხმას აღარ ამოვიღებ. Bir selam. მივესალმოთ. Yok. არა, ნუ შევაწუხებთ. თუ დაგვინახა თვითონ მოვა. როგორც გინდა. მე წავალ. სად მიდიხარ, ჯერ ადრეა? მატჩი დამთავრდა. მომავალ კვირას კლუბში შევხვდებით. კარგად იყავე. თქვენი ბილეთი შეჰრაზად ჰანიმ. Ne bileti? რა ბილეთი? Dubai'ye uçuyor. ოთხშაბათს დუბაიში მიფრინავთ. Anlamadım. ვერ გავიგე? Bu çarşamba. ამ ოთხშაბათს? დიახ. Nasıl olur? რატომ ნურჰაიათ ჰანიმ? Onur Bey მე და ონურ ბეი შევთანხმდით, რომ მომავალ თვეს გავემგზავრებოდით. Bilemeyeceğim. არ ვიცი, ონურ ბეიმ მითხრა ბილეთი იყიდე და შეჰრაზად ჰანიმს გადაეცი დროულად მოემზადოსო. პასპორტი ხომ გაქვთ? Değilse თუ საჭიროა ვადას გავაგრძელებინებთ. Hazır. საჭირო არ არის, გმადლობთ. Neyse teşekkür. შეგაწუხეთ. Biraz zahmet oldu. რას ბრძანებთ, მე წავალ. გმადლობთ. Çok mu terledin? მოულოდნელი იყო, არა? Hem de nasıl? ძალიან. Ne yapacağım? რა ვქნა, ბენო? Mihriban abla. მეჰრიბანი ბაქოში ბრუნდება. რასაწყენია, ეგ ქალი ძალიან შემიყვარდა. Ben de. მეც. E, Nigar olmuş. ნიგარს რა ვთხოვო? ღამე არ დარჩება? O geceleri ვერ შეძლებს. ღამე არასდროს რჩება. Kaan'ı kime? ქაანი ვისთან დავტოვო, ბენო? Arkadaşım ben gece ძალიან მინდა დაგეხმარო და ბავშვთან დავრჩე, მაგრამ როგორ დარჩები? Akşamları სამსახურიდან 9 საათზე ადრე ვერ გადიხარ. კვირასაც მუშაობ. Evet ya. ხო, ასეა. Hay Allah. რა ვქნა, ბენო? როგორ მოვიქცე? Sakin ol arkadaşım. დამშვიდდი მეგობარო, რამეს მოვიფიქრებთ. ოთხშაბათს რატომ მიდიხარ? იმ თვეში არ იყო დაგეგმილი. Ya öyleydi. მართალია. Ama Abdülvahap აბდულვაჰაბ აბადიმ დაიჟინა სასწრაფოდ ჩამოდიო. yüz yüze gel. პირისპირ უნდა დავილაპარაკოთო. O gelsin. თვითონ ჩამოვიდეს. İstanbul'da daha ჯობ სტამბოლში შევხვდე. ეს მეც ვუთხარი. Ama mümkün değil. უარი მითხრა ამერიკელები ჩამოდიანო. Şehrazat. შეჰრაზადთან ერთად მიდიხარ? Hmm, ო, mecburen. იძულებული ვარ. Ayşen de gelecek. აიშენიც უნდა წამოსულიყო, მაგრამ ორშაბათს ნიუ-იორკში მიფრინავს. Finans müdüründen ფინანსური დირექტორი არ მიგყავს? Onun მისი იქ ყოფნა საჭირო არ არის. mali durumu. შეხვედრაზე ფინანსურ საკითხებს არ განვიხილავთ. თუ გინდა შენც წამოდე. Ben nasıl? როგორ წამოვალ? ანკარაში ვიქნები. Bakan მინისტრს უნდა შევხვდე. Ha, sağ ხო, გამახსენდა. ონურ მისმინე? Şunu შეხვედრა ერთი კვირით გადავდოთ და მეც წამოვალ. Mümkün olsa. რომ შემეძლოს Ya bu adamları არ მესმის ყოველთვის ჩვენ რატომ უნდა დავუთმოთ? bin yapı ბინიაფი ჰოლდინგის წარმომადგენლები ვართ. Arapları bilmiyormuş. ისე ლაპარაკობ, თითქოს არაბებს არ იცნობდე. Bize uymaz. მათი წესები უნდა მივიღოთ. რომ არ წავიდე, რა დაშავდება? დუბაიში ჩემ გარეშე გაემგზავრონ. ონურ ბეის დაველაპარაკები. შეჰრაზად. ისევ გაგიბრაზდება. Allah. რა ვქნა? ერთი ღამით მიდიხართ? ხო, შევხვდებით და მაშინვე დაუბრუნდებით. გასაგებია. რა ჩამოგიტანო? Kol düğmesi. პერანგის საკინძები? Sen çabuk git gel ya. მინდა მალე ჩამოხვიდე. Onur Bey müsait. ონურ ბეი კაბინეტშია, დიახ. İyi madem öyle. კარგი, Girebilir miyim? შეიძლება? Gel tabii tabii. რა თქმა უნდა. დუბაიში ამ ოთხშაბათს მივემგზავრებით? Evet. ხო, Biz gelin. შემდეგ თვეს უნდა წავსულიყავით. Öyle konuş. ხო, ასე შევთანხმდით, მაგრამ დაგვაჩქარეს. Anladım. გასაგებია. Ben gel. მე რომ არ წამოვიდე, რამე დაშავდება ონურ ბეი. Olur. რა თქმა უნდა. Niye gelmedin? არ მესმის უარს რატომ ამბობთ? İstememek უარს არ ვამბობ. daha hazırlığımı მომზადებას ვერ ვასწრებ. Ne gibi მომზადებაში რას გულისხმობთ? Erkek მეგობარმა მამაკაცმა უნდა დაგვრთოთ ნება? Ben kimseye hesap ვალდებული არ ვარ გიპასუხოთ, ონურ ბეი. Sadece მინდა დაწყებული საქმე დავასრულო. Çok kalmayacağız. დიდ ხანს არ დავრჩებით. Sadece მხოლოდ bir gün. მხოლოდ ერთი ღამე. Hem bize ტენდერში რომ გაგვამარჯვებინა იმ არქიტექტორს თუ არ წავიყვან, არაბები დუბაიში არ შემიშვებენ. მათ ჩემი კი არა. Asıl შენი გაცნობა უნდათ. Baba, şunu მამა, ამას შეხედეთ რა პატარაა. ძალიან მაგარია მამა. რა ჭკვიანურად მოუფიქრებიათ. ალი ქემალ, რომ არ გერიდებოდეს, ალბათ ჩაჯდებოდი კიდეც. შვილებო, მშვიდობაში მოიხმარეთ. მადლობ დედა. Çok erken almış. ადრე ხომ არ არის მამა? Daha doğuma მშობიარობამდე დიდი დროა. არა უშავს რძალო, ხომ არ გაფუჭდება. ბავშვის ოთახში შეიტანეთ, დრო მოვა და გამოიყენებთ. Buyurun. მიირთვით. მადლობ შვილო. შენი მომზადებული ჩაი ძალიან მიყვარს. Kızlarınki სხვენში გოგონების ეტლიც გვაქვს. მართლა? შენახული გაქვთ? რა თქმა უნდა, მამა. ახალი არც კი გამოგვიყენებია. ვის უნახავთ? ვინმე ღარიბს მიეცით, მადლია გამოიყენებს. გმადლობ. მალე ბიჭი დაიბადება და ოჯახში სიხარულს შემოიტანს. ალაჰმა გისმინოს შვილო. Oğlan arabası. ბიჭისთვის ლამაზი ეტლი გიყიდიათ. ბიჭ შვილიშვილს ახალი ეტლი უნდა დავახვედროთ, ხომ ასეა მამა? ამას რატომ ამბობ, ალი ქემალ? ეტლი იმიტომ ვიყიდეთ, რომ ბიჭი იბადება? ამიტომ არა. უბრალოდ შემხვდა და ვიყიდე. იაფი იყო, თორემ ეტლი ისედაც გვაქვს. Bu yaz kızlarıma ამ ზაფხულს ჩემს გოგოებს ახალ ველოსიპედს ვუყიდით ხომ ასეა ბებია? რა თქმა უნდა, ყველაზე ლამაზს ავარჩევთ. რომ გაიზრდებიან ნამდვილ მანქანასაც ვუყიდი. Gelin bakayım dedeye. მოდით ჩემთან. Benim güzel, ჩემი ლამაზები, uslu, დამჯერი და ჭკვიანი ბავშვები. Benim kızlarım, ჩემი გოგონები ისწავლიან, უნივერსიტეტს დაამთავრებენ. Ben de onlara her მათ გავანებივრებ, არაფერს მოვაკლებ. ბაქოში ამას რომ ჩავიცვამ შურით დაიხოცებიან. Mehriban იტყვიან მიჰრიბანი სტამბოლიდან ჩამოვიდაო. Çok mu özledin? სტამბოლი ძალიან მოგენატრება. Kaan, ქანიც, შენც. Kolay değil. ძალიან გამიჭირდება. Bir bacı. სტამბოლში დამყავს. Bir de o. და შვილი. Mihriban. მიჰრიბან. Sen ქანი სიკვდილს გადაარჩინე. Eğer sen შენ რომ არა ცოცხალი არ იქნებოდა. Kaan şu an yaşar. ქანი მე გავაჩინე. შენ კი სიცოცხლე აჩუქე. Ama sen ნუ წახვალ. Gitme. ჩვენთან დარჩი. Kal burada. თხოვ. Güzel bacım. ჩემო ძვირფასო. ჩემი შვილის დედიკო. თავი დამანებე ალი ქემალ. ექიმმა ხომ გვითხრა 6 თვემდე შეიძლებაო? არ მაინტერესებს ექიმმა რა თქვა ალი ქემალ. Ne oldu Gani'nin? მოსამზადებელი კურსების ფული იშოვე? Hiç. არა. Neymiş? გესმის? Gani Efendi. უნდათ რომ განი ეფენდიმ კურსებზე იაროს. კიდევ რა უნდათ? გონიათ ფულს ქუჩაში ვპოულობ. დილიდან საღამომდე ტყავის სუნით ვიხრჩობი. Gani'nin adamı განისგან კაცი არ დადგება, მაგრამ ფუსუნმა რა ქნას თავისი ძმა. Nihayetinde. Okuyacak ერთი შეხედვითაც ჩანს რისი მაქნისია ნადიდე ჰანიმ. Oturup იმის მაგივრად რომ წიგნი გადაშალოს, ხელში სათამაშო უჭირავს და დილიდან საღამომდე აჩხაკუნებს. ტვინი წაიღო, დროა სახლში წავიდეს. Gider gider. წავა, წავა. Bakar. დარწმუნდება რომ არ ეხმარება და ქაისერში დაბრუნდება. Döner Kayseri'ye. Yarın mı? ექიმთან ხვალ მიდიხართ, არა? ხო, ხვალ. Allah ალაჰი თუ ინებებს, ჩემი შვილიშვილის წინა დაცვეთას განსაკუთრებულად აღვნიშნავ. Önce sabahtan სასტუმროში. Kestirdik. ქეიფს დილიდან დავიწყებ. მუსიკა, ცეკვა. კაცი არ ვიყო, სიბელ ჯანი თუ არ მოვიწვიო. İyi geceler. ღამე მშვიდობის. İyi geceler. ღამე მშვიდობისა. Oğlum sana emanet. ჩემ შვილს შენ გაბარებ, მეჰრიბან. Ama gözüm arkada. ვიცი რომ კარგად მოუვლი. დილამშვიდობისა, ონურ-ბეი. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. კამილ, მეორე ხიდით წავიდეთ. როგორც მეტყვით. ძნება ნორმალურია. ეხოსკოპიის კაბინეტში შევიდეთ? დიახ. ფუსუნ ჰანიმი მოამზადეთ ექთანო. ახლავე? მობრძანდით. ლოდინი არ დაგვჭირდა, მამა, ექიმმა მაშინვე მიიღო. დედა შენიც ახლავს? ო, მარტოს ხომ არ გაუშვებდა. რამე ხომ არ გჭირდებათ? არა, მამა, არაფერი. კარგი. რომ გავთავისუფლდები, ქარხანაში წავიდე თუ მაღაზიაში? სახლში იყავი ცოლთან. Пример вот эту дубленку. ქარხანა უყურადღებოდ დავტოვო, მამა. ქარხანას მე მივხედავ, შვილო, ნუ ღელავ. გამოკვლევის შედეგი შემატყობინეთ. კარგი, მამა. როგორც ვატყობ, მოგეწონა განი ეფენდი. ძალიან ლამაზია. Yeni mi bu? კოსტიუმი ახალია? დიახ. ჩაცმაზე მეტის მეტად ბევრს ხომ არ ფიქრობ? უნივერსიტეტში შენი ადგილი არ არის. კაცობამდე ბევრი გიკლია, ძალიან ბევრი. Нет, в принципе, я темный хочу. Evet. სიგრძე 11 სანტიმეტრია, წონა 200 გრამი. Ne kadar რა პაწაწინა? ყველა ორგანო ჩამოყალიბებული აქვს, ფეხებიც, მკლავებიც, თითებიც, ყველაფერი. Çok რა ბედნიერებაა. Artık ახლა უფრო სწრაფად გაიზრდება. Zaman demir haplarını რკინის შემცველი პრეპარატის მიღება არ დაგავიწყდეთ. ჰემოგლობინი დაბალი გაქვთ. Bebeğin რკინა ბავშვის განვითარებისთვის აუცილებელია. კარგი. Şimdi bebeğin kalp atışı. ახლა ბავშვის გულის ცემას ვისმენთ. Dakika. წუთში 150 დარტყმაა. კარგად იმიტომ ისმის, რომ ჯანმრთელია. Her şey normal. მის დაბადებას მოუთმენლად ველოდები, ექიმო. ერთი სული მაქვს პატარას ხელში როდის დავიჭერ. ასეც იქნება, შვილო. პაპაც მოუთმენლად ელოდება. ამბობს წინადაცვეთის აღსანიშნავად სიბელ ჯანს მოვიწვევა. წინადაცვეთა? გოგო რომ არის? რა? თათბირი 4 საათზე დაიწყება. მშვენიერია. უკაცრავად. დიახ. نحن ذاهبون إلى اجتماع. سوف نتكلم معكم نهاية الاجتماع. ღამით რომ ყოფილიყო ფრენა თათბირის მერე დავბრუნდებოდით. კარგი იქნებოდა. الساعة خمسة ونص. ხო. إلى اللقاء. Neyse canım. მაგრამ რას ვიზამთ? Güzel şehir. ლამაზი ქალაქია. İnşaat firması სამშენებლო ბიზნესის ბუმია. mimari yarışı var. სანაპიროზე არქიტექტურული შედევრებია. Biz de Sky Tower. Sky Tower-ს ავაშენებთ და დუბაის ისტორიაში ჩვენს კვალს დავტოვებთ. მართალია. ბინ იაფი ჰოლდინგი. Bak. შეხედე ცნობილი შვიდვარსკვლავიანი სასტუმრო ბურჯ ელ არაბი. ხო. Ama hiç ჩემი აზრით მეტისმეტად პრეტენზიული არქიტექტურაა. Merak etme. იქ არ დავბინავდებით. السلام عليكم. من أين أذهب إلى المطعم؟ من طابق الثاني. Please. თხოვთ, აქეთ მობრძანდით. Welcome. Hi, welcome. გამარჯობა მობრძანდით. მისტერ აბადი, გამარჯობა. Hi. გამარჯობა, მისტერ აქსალ. Welcome. როგორ ბრძანდებით? Hoş bulduk. გმადლობთ. Şükran. კარგად. Hi. გამარჯობა, მის Şehrazat. შეჰრაზად ევლიაოღლუ. Şehrazat. შეჰრაზათი. Thousand. 1001 ღამის ზღაპრები. წამობრძანდით, გთხოვთ. აქეთ წამობრძანდით. გმადლობთ. Ben sizi ექიმმა გამოგვიცხადა, დარწმუნებით არ მithქვამს. მხოლოდ ვივარაუდე, რომ თქვენი რძალი ბიჭს გააჩენდაო. ეგ რა ექიმია, ნადიდე ჰანიმ? შეცდომა როგორ დაუშვა? რა ვიცი, ნიმეთ. ალბათ ეკრანზე ასე დაინახა. ჯიპლარმა დააბნია, ბიჭი ამიტომ ეგონა. ასეთი რამ ხდება? როგორც ჩანს. შეიძლება შეგატყოთ ბიჭი რომ გინდოდათ. შეეცადე ესე ამოვნებინა. არა მგონია. Hayırlı evlat ver. მთავარია ბავშვი ჯანმრთელი იყოს. რა მნიშვნელობა აქვს ბიჭი იქნება თუ გოგო? ხო, მაგრამ ბურჰან-ბეი ბიჭზე ოცნებობს. ბიჭი შვილიშვილი ჰყავს. ასეა. ალაჰმა არ უტყინოს თქვენს მეუღლეს. ორივე შვილიშვილია, ბიჭიც და გოგოც. ყოჩაღ განი-ბეი. ბევრს მეცადინეობ. თავაუღებლად მეცადინეობ. სადილის მერე ვიმეცადინებ ბურჰან ბიძია. ო, რა თქმა უნდა. აიშე, გოგოები სად არიან? თავიანთ ოთახში ბურჰან-ბეი მეცადინეობენ. დაუძახე, ჩამოვიდნენ. ახლავე. Bu sofra niye hala? სადილი არ არის მზად? მზადაა ბურჰან-ბეი. Kızlar gelmedi. გოგოები არ ჩამოსულან? აიშე წავიდა დასაძახებლად. ჩამოვლენ, თქვენ დასხედით. Gelin hanım. ჩემი რძალი სადაა? Yukarıda. ზევით, თავის ოთახში. Ali Kemal. ალი ქემალი? O da yanında. ისიც ზევით არის. Niye? რატომ გლოვა აქვთ გამოცხადებული? წადი შენს დას დაუძახე. Ablam biraz ჩემი და შეუძლოდ არის. Git çağır. დაუძახე ჩამოვიდეს. ისადილოს და მერე დაისვენოს. ბურჰან-ბეი, გისმენ. Afiyet olsun. გემრიელად მიირთვი. Ders mi yapıyordunuz he? მეცადინეობდით გოგონებო? ხო. Aferin. ყოჩაღ. Aferin benim. ყოჩაღ, ჭკვიანი გოგონები ხართ. ვერ ვიჯერებ. ვერ ვიჯერებ, რომ ასეა. ფუსუნ თავს ნუ იტანჯავ. Tamam. ნუ ტირი. Yarın başka ხვალ სხვა ექიმთან წავალთ. სისულელეს ნუ ამბობ. სხვა ექიმთან თუ წავალთ, ბიჭად გადაიქცევა. მიხაროდა ევლია-ოღლუს მემკვიდრის დედა გავხდები მეთქი. Abla buranın ბურჰან ბიძია გეძახით. სადილი მზადაა. გავიგე. Laf geçirme. ახლა მის ლაპარაკს რა გაუძლებს? იტყვის ისევ გოგოაო. Zaman yine მამას ეს არასოდეს უთქვამს, ნუ აზვიადებ. amma büyüt. არაფერს გეტყვის. წამოდე ჩავიდეთ. წამოდე. ეგონა ამჯერად ბიჭს გავუჩენდი. პატივისცემით ამიტომ მეპყრობოდა. Saçmalama. სისულელეს ნუ ამბობ ფუსუნ. Daha çok azdır. ასე თუ მოიქცევი ბურჰან ბიძიას უფრო მეტად გააბრაზებ. წამოდი. რისთვის? რისთვის წამოვიდე? ლამის დარდისგან გული გამისკდეს. კარგი, კარგი, წადი. აი ეს შერმაჩუქე, ეს კი ბებია ჩემა. ხო? ეს ათილა ბიძიამ მაჩუქა ექიმმა. ეს ბენუმ. რა ლამაზია. ეს ჰაქანმა ძალიან ლამაზია. ესენი დედამ მომიტანა. Güzel. ჩემო პატარა. Canım. ჩემო საყვარელო. Would you like to drink a cup of something? Okay. بعد الأكل سنزور ونتكلم معه. صحيح. نعم. მისტერ აქსალ. Would you მოგეწონათ ვახშამი? Yes. დიახ, ძალიან. ძალიან კარგი. მეჰრიბან დედა, დედა ჩემს კიდევ დაურეკოთ რა. რომ ჩამოვა თვითონ დაგირეკავს. ჩვენ ნუ შევაწუხებთ. მომენატრა. Ama o da senin, იმასაც მოენატრე. Senin მსოფლიოში საუკეთესო დედიკო გყავს. Sen inan. მან სიცოცხლე გაჩუქა. Vermişti. Sen შენზე მეტად არავინ უყვარს. მისთვის ყველაზე ძვირფასი ხარ. შენ გყავს შვილი? Var. ყავს. სად არის? Cennet. სამოთხეში. Hadi gel. მოდი. Sağ ol anne. გმადლობ დედა. Niye ağlıyorsun? რატომ ტირი რძალო? ვინმე გარდაიცვალა? ალაჰმა დაგვიფაროს ბურჰან-ბეი. Çocuk oğlan olacak. გახარებულები ვიყავით, ბიჭის დაბადებას ველოდებოდით. Ne yapsın? ძალიან განიცდის. შვილო, ალაჰის ნებას ადამიანი წინ ვერ აღუდგება. უნდა შევეგუოთ და ამ საჩუქრისთვის მადლობა ვუთხრათ. რას ვიზამთ? გოგო ისეთია შვილი არ არის? გოგოც და ბიჭიც ორივე სასურველია. მთავარია ჯანმრთელი დაიბადოს და რომ გაიზრდება ბედნიერი იყოს. ცრემლები შეიმშრალე. ახალგაზრდები ხართ. ალაჰის მადლით არაფერი გაკლიათ. მთელი ცხოვრება წინ გაქვთ. შემდეგი შვილი ბიჭი იქნება. ჰუსუნ. ღამე მშვიდობისა. მომავალ შეხვედრამდე. ღამე მშვიდობის. Good night. ღამე მშვიდობისა, მისტერ აბადი. თქვენთან თანამშრომლობა დიდი პატივია. ჩემთვისაც. ნახვამდის. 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 კულტურული ხალხია. მიხვდნენ, რომ დაღლილები ვართ და ადრე წავიდნენ. ზედა სართულზე ავიდეთ და თითო ჭიქა ვისკი დავლიოთ. თუ ნებას მომცემთ, ჩემს ოთახში ავალ. ადრე არ არის? მე დავიღალე. კარგი. $300,000. რა? კიდევ ერთი ღამე. უნდა წავიდე. აქედან სასწრაფოდ უნდა წავიდე. მაპატიე. გაიწიე. მაპატიე. არ მომეკარო. წადი. შეჰრაზად. შეჰრაზად მაპატიე. ბოდიშს გიხდი. შეჰრაზად. გთხოვ მაპატიე. ძალიან გთხოვ. საოცარია. თვითმფრინავი დროულად ჩამოფრინდა. ახლახან ჩამოხვედით? ო. როგორ იმგზავრეთ? კარგად, არა უშავს. თვითმფრინავში პერანგზე ყავა დავისხე. კარგი რა. არ მითხრა რომ ამის გამო ნერვიულობ. ო, ნერვიულობ. შეხვედრამ როგორ ჩაიარა? არაბებთან პრობლემები ხომ არ შეგექმნათ? არა, მშვენივრად გვიმასპინძლეს. შეხვედრამაც კარგად ჩაიარა. ერთ კვირაში ხელშეკრულებას ხელს მოვაწერთ. მოსალოცად გაქვს საქმე. ესე იგი სწორი გადაწყვეტილება იყო. შეჰრაზათი როგორაა? კარგად. რატომ კითხულობ? უბრალოდ. რა არ შეიძლება? Soramaz mıyım? კიდევ რა გაინტერესებს? Yok da არაფერი. რა ხმა გაქვს, რამე მოხდა? იო. არა. რა უნდა მომხდარიყო? კარგი. Ben kapatıyorum. მოგვიანებით ჰოლდინგში შევხვდეთ. Görüşürüz. კარგი, დროებით. ნეტა ჩემგანაც გადაგეცათ მოკითხვა. Nerede? სად შევჩერდით? Onur Bey. ონურ ბეი, რომელი გზით წავიდე? Sahilden devam. სანაპიროთი, პიერ-ლოჩში მივდივართ. Niye geldin? აქ რატომ მოვედით? დასამშვიდებლად. არ დავილაპარაკოთ? Konuşacak. არა. შეჰრაზად. კიდევ ერთხელ გიხდი ბოდიშს. დაივიწყე რაც გითხარი. ჩათვალე რომ გუშინ არაფერი მithქვამს. Sana söz veriyorum. პირდები ეს აღარ განმეორდება. Bir daha benden. ასეთ სიტყვებს აღარ ასოდეს გაიგებ. Lütfen. გთხოვ, დაივიწყე. დაივიწყე. Neden? ჩემთან რატომ დაწექი? ერთი ფორთოხლის წვენი. დიახ, ახლავე. მინდა ოღონდ მოკლე. ო, მაგრამ გრძელი უფრო ლამაზია. წელს მოდაშია. Kolega, хорошо, super modelo. Come on. Come on babe, fantastico modelo. Sana süper fiyat yapacağım. ძვირია, ძვირი. დაგიკლებ, მოდი, მოდი. არა, ძვირია. გამარჯობა, ბურჰან ბიძია. გამარჯობა, განი ბეი, როგორ ხარ? კარგად, თქვენ როგორ ბრძანდებით? მეც კარგად. Bak süper modeller bunlar ara. შეხედე ეს საუკეთესო მოდელია, ყველაზე კარგია, დამიჯერეთ. Site hazırlık kitabı aldım. მოსამზადებელი კურსებისთვის წიგნი ვიყიდე. მართლა? ყოჩაღ, ძალიან კარგია. Bana bundan daha iyisini hiçbir yerde bulamazsın. Niyetim var. როგორც ვატყობ, კალამი არა გაქვს. Al bakalım. გამომართვე. Sağ ol. მადლობთ. Alacaktım da. უნდა მეყიდა, მაგრამ დამავიწყდა. Нет, в принципе, Burada mı? აქ უნდა იმეცადინო? დიახ, აქაურობა მომწონს, სიწყნარეა. Doğru. ო, გეთანხმები. სიწყნარე და სიმყუდროვეა. Davul çalıyor. სახლში კი საშინელი ხმაურია. Ben bir patrona sorayım. Ne yapayım Burhan Bey? რა ვქნათ ბურჰან ბეი? მიეცი და წავიდეს. Bak süper bir şey. გაგიმართლათ, კარგი არჩევანია. Eyvallah. ესეც ასე. Sağ ol. მადლობ. Hadi oğlum. წადი, ვერ ხედავ, დიდი მეცნიერი მუშაობს. Çocuk uçak mı? თვითმფრინავების კონსტრუქტორი უნდა გახდეს. Rahse. ნასაში აპირებს მუშაობას. არ შეაწუხო, მიდი, წადი. Стоит внимания. მესიჯებში უნდა შეხვიდეთ. ის რით ქვემოთ ჩამოხვალთ. შემოსული მესიჯები არ არის. Dur kızım. მოიცა შვილო. Şeyi öğret. შენი მასწავლე. Birinin ახალი ნომერი როგორ ჩავწერო? nasıl kaydedeceğim ben? Önce numara... ჯერ ნომერი უნდა აკრიფოთ, ხო? მაგალითად სახლის ტელეფონის ნომერი ნახეთ. კარგი. Tamam. Ne o anne? რას აკეთებთ დედა? ტელეფონის გამოყენებას აიშესგან სწავლობთ? არ მესმის. მე აქ რისთვის ვარ? Ne duruyorum? ადექი? Tamam. დიახ. Ben öğretirim anne. დედას მე ვასწავლი. შენ კი ჩაიმოგვიმზადე ძვირფასო. Sağ ol. გმადლობ შვილო, რაც მინდოდა უკვე ვისწავლე. გმადლობ. Sinir oluyorum şu kadına. ეს ქალი მაღიზიანებს. ვინ? Ne olacak Nimet? ვერ ხვდები ნიმეთ. ეს არანორმალური. Ne derse desin. რაც უნდა ის თქვას, ნუ მოусმენ. საქმეს მიხედე. Bırak Allah aşkına. არანორმალურია, ვერ ხედავ? Kız sus. გაჩუმდი, თორემ შემოვა და გაიგონებს. Ama Allah. ხომ ხედავ ალახმა როგორ დასაჯა, იმდენი იძახა, ბიჭია, ბიჭიაო, მესამე გოგოს აჩენს. Ne dedin sen? რა თქვი? Bir şey demedim. არაფერი. Dedi. როგორ არა? Ne dedi bu? რა თქვა ნიმეთ? Bak söyle. მითხარი, თორემ ორივე შავ დღეს დაგაყრით. Bir şey dediği yok Füsun. ცუდი არაფერი ფუსუნ ჰანიმ თქვა, ფუსუნ ჰანიმ იმეცოდება ბიჭს ელოდებოდა, მაგრამ მესამე შვილიც გოგო ეყოლებაო. Sana ne? ვინ გეკითხება აიშე? რა შენი საქმეა? Sen beni... ჭორაობას გირჩევნია საქმეს მიხედო. Hadi. ჩქარა! İnşallah dört. ალას თხოვ მეოთხეც გოგო გაუჩნდეს. აიშე გაჩუმდი. Birim maliyeti. საცალო ფასები გამოგზავნეს და დაწვრილებით შევისწავლე. Keşke sen იქნებ შენც გადახედო. Bakarım. მოგვიანებით. Çok yorgun gör. დაღლილი ჩანხარ. Sabah erken. დილას ადრე ავდექი. ვიცი რომ შეხვედრამ კარგად ჩაიარა. ახლა დუბაის შესახებ მომიყევი. სად წახვედით? რა დაათვალიერეთ? Gördünüz. ის ცნობილი შვიდვარსკვლავიანი სასტუმრო ნახეთ? ბურჯ-ელ-არაბი. ხო, გვერდით ჩავუარეთ. საღამოს სად იყავით? Hiç Araplar. არაბებთან ერთად ვივახშმეთ. როგორ ჩაიარა? E işte. როგორც ხუთვარსკვლავიან სასტუმროს შეეფერება. Sıkıcıydı. ესე იგი მოსაწყენი იყო. ხო, ძალიან. Ama Araplar ხო, მაგრამ არაბებს მოეწონე. ismini öğrenince. შენი სახელი რომ გაიგეს, 1001 ღამის ღაპრები არ გაახსენდათ? ხო. მერე? Sonra. მერე რა მოხდა? Sonra ne? რა უნდა მომხდარიყო? Sonra ne შენ და ონურ ბეი რას აკეთებდით? Ne yapabilirim? რა უნდა გაგვეკეთებინა ბენო? Ne bileyim. რა ვიცი? არ გისაუბრიათ? Etmediniz mi? Etmedim. არა. Aa. Ne var? საწყენი რა გითხარი ძვირფასო? მე და ქერემ ბეი საზღვარგარეთ შეხვედრებზე როცა ვართ ვახშმის შემდეგ ქალაქს ვათვალიერებთ ხოლმე. მეგონა თქვენც გაისეირნეთ. არა. Saat 10 10 საათზე უკვე ნომრებში ვიყავით. არაფერი არ აინტერესებს. İnsan hazır. 1001 ღამის ღაპრების სამშობლოში იყავით. Çabuk gibi erken. 10 საათზე რამ დააძინა? უხასიათო ადამიანია. Ben Kerem Bey'i წავალ ქერემ ბეი მელოდება დროებით. მინისტრი ბრიუსელში მიფრინავდა, მაგრამ საკმაოდ დიდხანს ვისაუბრეთ. გოლბაში სტუდენტთა საერთო საცხოვრებლის საკითხიც წამოჭრა. Oho. Neden? აქ ხარ, მაგრამ Ruh. დუბაიზე ფიქრობ. ონურ, Sen beni მისმენ? Dinliyorum. გისმენ? მინისტრს სტუდენტთა საერთო საცხოვრებელზე ესაუბრე. უნდა გეთქვა, რომ ტენდერის პირობებია გადასახედი. ასეთი გაღიზიანებული რატომ ხარ? Ha Bennu. ბენუ, შემოდი, შემოდი. გამარჯობა ონურ ბეი. გამარჯობა. ალმა-ატის პროექტს კიდევ უნდა გადახედოთ. ბოლო ვარიანტია. კოტეჯების პროექტი სადღაა? ანდა არის. კარგი. ონურ. ონურ. შენც ნახე. ეს რა არის? პირველი სართული. პროექტის მიხედვით ცარიელი ადგილები ამოსავსებია. Niye buraya aldık? წინა ფასადი რატომ გადმოვიტანეთ? შეჰრაზადის აზრი იყო, ასე მეტი ფართობი დარჩება, ხომ იცით? შეჰრაზადს ნოვატორული იდეები აქვს. O zaman Şehrazat... თუ ასეა, ისიც შემოვიდეს და ერთად განვიხილოთ. Nurhayat Hanım. ნურჰაიათ ჰანიმ. Vay be. მომწონს, კარგი აზრია. Buyurun დიახ, ქერემ ბეი. Şehrazat Hanım. შეჰრაზად ჰანიმს დაუძახეთ. ახლავე. Gelin. აქეთ წამობრძანდით. Alo. ალო. Peki. კარგი. Önce ufak თავიდანვე ვიფიქრე, რომ პატარა ცვლილებაც საკმარისი იქნებოდა. შეჰრაზადს ვკითხე, მან ფასადის შეცვლას შემომთავაზა. Buyurun. გისმენთ, ქერემ ბეი. Şehrazat. შეჰრაზად. Gelsene. შემოდი. Önce კარგია ფასადი აქეთ რომ გადმოიტანე და შესასვლელები სხვა მხრიდან დააპროექტე. yer kazanmış. ფართობი მეტია, მაგრამ ერთი პატარა პრობლემა გაჩნდა. იქნებ ესეც მოაგვარო. უკაცრავად, ეს რომელი პროექტია? Santraller სადგიროს კოტეჯების პროექტი შეჰრაზად ჰანიმ. Yoksa bunu თქვენ არ დახაზეთ? გასაგებია. Neyin var? რა გჭირს? ავად ხარ? მგონი. Biraz önce ალბათ გადაიღალე, სიცხე ხომ არ გაქვს? falan çıkmadı değil mi? Yok არა, სიცხე არ მაქვს. ცუდად გამოიყურები. სახლში წადი დაისვენე. Yok. საჭირო არ არის, ქერემ ბეი. Sorun პრობლემას რა გვიქმნის? Sorun აი ეს. şurası. გასაგებია. Ona da bir çözüm. გამოსავალი ვიპოვე, მაგრამ Daha çizim. დახაზვის დრო არ მქონდა. Sen ახლა გითხარი, შევეცდებით გავიგოთ. ქერემ ბეი, Ben kafamı შეუძლოდ ვარ. Kendimi აზროვნება მიჭირს. İzninizi rica შეიძლება წავიდე. Tabii tabii. რა თქმა უნდა. Ne demek? წადი. Teşekkür ederim. გმადლობთ. Ne oldu? შეჰრაზადს რა სჭირს? Bilmiyorum ama არ ვიცი, წავალ გავარკვევ. Ne yaptın? შეჰრაზადს საწყენინია რა ონურ. Ne biçim? როგორ მელაპარაკები? Bir şey yapma. ალბათ რამე დაუშავე. Ne? მე ნუ მაბრალებ. Şehrazat შეჰრაზად რა მოხდა? Yok bir şey. არაფერი. Nasıl yok? როგორ თუ არაფერი? რატომ ტირი? რა მოხდა ძვირფასო? Ne canım? Bennu yok. არაფერი, ბენო. Bak. ონურ, Ben seni შენი კარგად მისმის. Sen შეჰრაზათი აითვალწუნე. niye მიზეზი მითხარი და გპირდები სამსახურიდან გავათავისუფლებ. რა სისულელეა, რატომ უნდა გავათავისუფლო? Nesi var? რა სჭირს? ხომ გვითხრა, ავად არის, დაიღალა. შეძმაწყინა ან გაცივდა. Üşüttü. მე რა ვიცი? Hayır Onur. არა ონურ, არა. Onur. ონურ, Şehrazat შეჰრაზათი ავად არ არის. ნაწყენია. Anladım. გესმის რას გეუბნები? Ne yani? ფიქრობ მე ვაწყენინე? Dünden beri გუშინ მასთან ერთად იყავი. ალბათ დუბაიში რაღაც მოხდა. განერვიულებულია. Ne yaptın? რა ჩაიდინე? მიპასუხე რა ჩაიდინე? Ჯავაბ. თუ პასუხს ითხოვ წესიერად მკითხე. ჰატა ანდა არა, მე ნუ შემეკითხები. ბავშვობის მეგობართა რას გაარკვევ? შეჰრაზად ჰანიმს კითხე, მისი ადვოკატი ხარ. რა სისულელეა? სისულელეს თვითონ ამბობ. დაფიქრდი შეურაცხყოფას ვის და რისთვის აყენებ. თუ არ დავფიქრდები? Sürekli olarak hatırlatıyoruz. Kayserispor'un Inter Tonus ნიმეთი სად არის? შენ რატომ მოგაქვს? არა უშავს დედა, მძიმე არ არის, ნუ ღელავთ. Bu akşam Kanal D ekranlarında olacak. Süper Lig'in flaş takımı Kayserispor. UEFA bileti arıyor. ოთახი მოაწყვეთ? თაღბურთის ყურებას გერჩივნა აქეთ იქით გაგეხედა. იქნებ კაცი და მდგარიყავი. ალი ქემალ. Buyurun. გისმენ მამა. Odayı გოგონას ოთახი თუ მოაწყვეთ, odasını. უნდა შეთეთრდეს და შეიღებოს. ფუსუნს ფერი ჯერ არ შეურჩევია მამა. დროზე შეარჩიოს. ხელოსანმა ქადირმა შეღებოს. ფულზე მე მოველაპარაკები. წადი უთხარი. Tamam baba. კარგი მამა. Bir börek. შენმა რძალმა ისეთი ღვეზელი გამოაცხო ბურჰან-ბეი, ისეთი ღვეზელი რომ Gelin. რძლის მორთმეულ შხამსაც სიამოვნებით დავლევ. Estağfurullah baba. მომარცხვენთ მამა. დედაჩემის ნახელებს არ შეედრება. შენც გემრიელ საჭმელს ამზადებ. Ya მთელი დღე სამზარეულოში ტრიალებდა. Hadi buyurun. ივახშმოთ. ალი ქემალ. დავიჯერო ეგ ბურთი და განაყრებს? Çocuklar iyi. ბავშვებმა ისადილეს? ხო მამა, სკოლიდან მშივრები მოდიან ხოლმე. Gani nerede? განი სადაა? Yukarıda. ზევით. Odasında. თავის ოთახში მეცადინეობს. Bu sene kesin kazanır. წელს აუცილებლად ჩააბარებს, მაგრამ აჯობებს მოსამზადებელ კურსებზე იაროს. Oyuncularıma sadece, bakın biz burada 80 kişiyiz. Biz tek geldik bir şey Murat Beyazıt'la beraber gittik. Biz 41 bin kişinin içinden geçtik. Sen ne istediğini bilmez arsız sevgili. კარგი, კარგი, ადექი. Niyetim yok. Tamam, Sen tamam. ne? კარგი. ჩქმეტა შეიძლება? ახლავე გიჩქმეთ. Kazanırım ben. Gel bakayım. თავი დამანებე. Aşksız kal aşksız. Yalnız. გამიშვი! მოდი აქ. Dayı. ბიძია. Aman Gani. არა, განი. გისმენ. Sen მომავალ წელს უნივერსიტეტის სტუდენტი გახდები? Nereden biliyorsun? შენ ვინ გითხრა? Annemle babam. გავიგონე დედა და მამა რომ λაპარაკობდნენ. თურმე პაპა სწავლის ფულს არ გაძლევს. İşte ben. თუ მომცა ვისწავლი. Vermiyor mu? ფულს არ გაძლევს? არ მაძლევს, არა. ყულაბაში ფული მაქვს მოგცე? Öyle mi? მართლა? ხო. Nerede bakayım? ყულაბა სად გაქვს მაჩვენე? არ ვიცი. Eline sağlık. ვმადლობ რძალო. Börek hak. უგემრიელესი ღვეზელი გამოგიცხვია. Afiyet olsun. შეგერგოთ მამამ. Peynir çok tuzlu. ყველი მეტისმეტად მარილიანია. ენა ამეწვა. Ne peyniri bu? ეს რა ყველია? მარილიანი რომ არ ყოფილიყო, ალბათ მთლიანად შეჭამდი, სიტყვებს დაუკვირდი. Ne dedim şimdi? ასეთი რა ვთქვი? ადამიანი უმადური არ უნდა იყოს. Karım bir ხომ გითხარი, შენი ცოლი დღეს სამზარეულოდან არ გამოსულა. Eline sağlık. გმადლობ ფუსუნ, ძალიან გემრიელი იყო. შეგერგოს. საღებავების კატალოგი სად არის? Buralarda. აქ უნდა იყოს. ერთი წუთით. Ha işte bu. ვიპოვე. Hangi renk yapalım? რომელი ფერი მოგწონს მამა? Canım bana. მე რას მეკითხები, შენ ცოლს კითხე. Aman. რა მნიშვნელობა აქვს ალი ქემალ? Seç işte. შენ აარჩიე. Şu gül kurusu. აი ეს ვარდისფერი. არ მოგწონს? Duvar kağıdı kaplama. შპალერი ხომ არ აჯობებს მხიარული ფერებით? Ne dersin? რა სიტყვი ფოსუნ? Aman. არ მესმის. ასეთი სამზადისი რა საჭიროა? İyi odanın hali. ოთახი მშვენივრადაა მოწყობილი. Kızların გოგოები ძველი საწოლი დავდგათ, არა უშავს. Ne demek? ამას ნუ ამბობ ბრძალო. ბიჭი რომ ყოფილიყო ოთახს მეტი ხალისით მოვაწყობდი. Olmaz. ასე არ შეიძლება შვილო. Evladım. რა მნიშვნელობა აქვს ბიჭია თუ გოგო? Ne gerek? ჩემი შვილი შვილის საუკეთესოს იმსახურებს. Ne რა უნდა დაარქვათ? Daha ჯერ ადრეა მამა. Düşün. სახელზე არ გვიფიქრია. Erkek ol. ბიჭი რომ ყოფილიყო ბურჰანს დავარქმევდით, მაგრამ მერე? Ne düşün? ამას ფიქრი რად უნდა? ნადიდე დაარქვით. ბურჰან ბეი. Çocuklara tehlikeli. ბავშვებს ნურაფერს დააძალებ. Benim ismim ძველმოდური სახელია. artık. ახლა ბავშვს ნადიდეს არავინ არქმევს. Bırak. დააცადე თვითონ შეარჩიონ. İsmini koysunlar. İsminin შეიძლება სახელი მოდაში აღარ არის, მაგრამ შენ არასოდეს დაბერდები ნადიდე ჰანიმ. Sen ამ ოჯახის დედაბოძი ხარ. Burası ne? ეს რა ქვეყანაა? Orası Çin. ჩინეთი. Peki burası? Orası Afrika. ეს აფრიკა. Hani orada zebra. იქ ბევრი ზებრაა. იცოდი? Kaplanlar var. კიდევ ვეფხვები, ლომები, ჟირაფები ცხოვრობენ. Zürafalar bile var. Timsah. ნიანგებიც არიან? Var tabii. რა თქმა უნდა. Ya burası? ეს რა არის? Orası Avustralya. ეს ავსტრალიაა. Orada hangi hayvan? იცი იქ რომელი ცხოველი ბინადრობს? Filler. პილო. იცი? Dur sana ipucu. მიგანიშნებ. Hani böyle önlerinde წინ ჩანთა აქვს და შვილებს ამ ჩანთით ატარებს. Kanguru. კენგურუ. მართალია. Bak შეხედე? Burası da ეს ჩემი სამშობლოა. Bakü. ბაქო. Sen ne? რა ჭკვიანი ბიჭი ხარ? არ დაგვიწყებია. Azerbaycan. ნახე, ეს აზერბაიჯანია. აი აქ. Ama yatma zamanı. უკვე შენი ძილის დროა. Yat gibi. თუ დაიძინე ბაქოში წაგიყვან. Biraz არ მეძინება. Hadi bakalım. ახლა დავიძინოთ. ხვალ კიდევ ვითამაშებთ. Anne yarın დედა, ხვალაც ადრე დაბრუნდები? Hadi yatıyoruz. წამოდი დავიძინოთ. Hadi bakalım. წამოდი. Akşam ვახშამი მზად არის ონურ-ბეი. Aç değilim. არ მშია ფირდევს. Ama yayla çorba. გემრიელი წვნიანი მოვამზადე კიდევ პიურე და კატლეტი. Aç değilim dedim. არ მშია. Peki. კარგი. Affedersin. მაპატიეთ, მაგრამ შიერ კუჭზე სასმელი არ უნდა დალიოთ. Firdevs. ფირდევს. Buyurun hanım. გისმენთ ონურ-ბეი. Kaç yıldır? რამდენი წელია ჩემთან მუშაობ? Aç თებერვალში 18 წელი გახდება. Kovmaz. თქვენს ჯანმრთელობაზე ზრუნვის გამო თუ არ გამაგდებთ. Tekrarlar. სწორედ მაგიტომ გაგათავისუფლებ. Niye რატომ მკითხეთ? 18 18 წელია მიცნობ. Nasıl bir adamım ben? შენი აზრით როგორი კაცი ვარ? Nasıl? რა? აგიხსნი. İşte öyle. ჩემზე რომ მკითხონ როგორი კაციაო, რას უპასუხებ? Ben kötü bir adamım. ცუდი ადამიანი ვარ? რას ამბობთ? Niye böyle? ვერ ხვდები ამას რატომ ეკითხებით? Bir şey mi oldu? ონურ-ბეი რამე მოხდა? Oldu. მოხდა. Oluyor ხდება. burada. აი აქ. Orada oluyorsun. თუ მანდ ხდება, სწორ გადაწყვეტილებას მიიღებთ ონურ-ბეი. Benim hiç დარწმუნებული ვარ. Yeter. მთავარია აქ არ ხდებოდეს. Orada olursa. თუ მოხდა? Orada მოხდეს. Siz doğruyu არც მაშინ შეცდებით. თუმცა უბრალოდ მეტი დრო დაგჭირდებათ. Firdevs. ფირდევს. Bırak o bardağı. ჭიქა დადგე. Kovarım. დაგითხოვ. Ben de erken. ვიძინებ, რამე ხომ არ გინდა? არა მიჰრიბან, გმადლობ. İyi geceler. ღამე მშვიდობისა, ღამე მშვიდობისა. Hayırdır? ამ შუაღამეს ვინ უნდა იყოს? ბენუ ჰანიმ, გამარჯობა მიჰრიბან. მობრძანდით, როგორ ხართ? ქარმა დაიძინა, რა ხანია სძინავს? ნეტას არე არ დამერეკა, ხომ არ გავაღვიძე? არა, როგორ ხარ? Hoş bulduk. კარგად, შენზე ვღელავდი. Değil mi? კარგად ხარ? ო, კარგად ვარ, შემოდი. Çalışıyor muydun? მუშაობდი? მაპატიეთ, მე უნდა დავიძინო. ღამე მშვიდობისა, ღამე მშვიდობის. შეჰრაზად. შეჰრაზად. Bu ne? ეს რა არის? Ne yapıyorsun? რას აკეთებ? რა მდიდრული ნაკეთობაა. აბდულჰამიდ მეორის მეფობის დროს შეუქმნიათ. სალიმ ბეის თავი მოვაბეზრე. თხოვე სანამ ნივთებს აუქციონზე გაიტან მე მაჩვენე მეთქი. Ama bu çok საუცხოო ნამუშევარია. İnce iş. ხელიდან არ უნდა გაუშვა. Öyle de უძვირფასესია, მაგრამ ძვირი ღირს. O parayla. ხანდახან ვფიქრობ, რომ ნივთებში ასეთი დიდი თანხა არ უნდა გადაიხადო. Kerem, ქერემ, oğlum შვილო, ცუდ გუნებაზე ხარ? Yo. არა, Yorgunum sadece. უბრალოდ დავიღალე. İşler çok yoğun. ალბათ ბევრი საქმე გაქვს. ონურ სულ ხარი დღეს რომ ხვდებოდით? Yo. არა. Oğlum რატომ არ უთხარი შვილო? ტყუილად მოვედით? ქერემმა რატომ უნდა შეახსენოს ეს ნურჰაიათ ჰანიმის მოვალეობაა. იქნებ დაავიწყდა იმ საცოდავ ქალს. Unutma. არ დაავიწყდებოდა დედა. ალბათ მოგვიანებით მოვა. დაველოდოთ. ვისაუბროთ. Devam edelim. Ne demek iş? სამსახურს რატომ ეძე? სამსახური უკვე გაქვს. ბენი აფე ჰოლდინგში აღარ ვიმუშავე, ბენუ, გადავწყვიტე. სისულელეს ნუ ამბობ. ბენუ. ბენუ. იქ აღარ ვიმუშავებ. ხვალიდან იქ აღარ მოვალ. შეჰრაზად გუნს მოდი. Sky Tower-ის პროექტის ხელმძღვანელი ხარ. ასეთ წარმატებაზე ადამიანები არც კი ოცნებობენ. მომისმინე. Hatırlat. ძვირფასო, ვალდებული ვარ შეგახსენო, Dünya kadar. რომ უამრავი ვალი გაქვს. Bak sakın. ჩემი ვალის გასტუმრებაზე არ იფიქრო, მაგრამ ჰაქანმა მანქანა გაყიდა. Arabasını sattı. შეიძლება ვალის გადახდა ჯერ არ მოგთხოვოს, მაგრამ Kiranı ბინის ქირა ხომ უნდა გადაიხადო? Mihriban abla. მირჰიბანს ხელფასი უნდა მისცე. Asıl önemlisi არც ქაანის მკურნალობა დასრულებულა. hala devam. მკურნალობისთვის Her ay dünyanın parası. დიდ თანხას იხდი. Tedavisine. Yapamam. არ შემიძლია ბენუ. Anla. იქ ვერ ვიმუშავებ. Yapamam. Neden? რატომ? Dubai'de დუბაიში რაღაც მოხდა. Kesin. ნამდვილად. Sen oradan gel. რაც ჩამოხვედი ვეღარ გცნობ. Ben artık ამდენ დამცირებას აღარ ავიტან. yapamayacağım. Arka. გეთანხმები. Haklı. მართალი ხარ. Tamam. ონურ ბეი მკაცრია. დაუფიქრებლად ლაპარაკობს ხოლმე, მაგრამ ბენუ. მხოლოდ ეს არ არის. Alakası yok. Bu o kadar საქმე ბევრად რთულადაა. ონურ. ჩემთან უნდა შევხვედროდით და სოციალური ხარჯების ბიუჯეტისთვის გადაგვეხედა. Tamamen aklımdan დამავიწყდა სევალ ჰანიმ. Nurhayat Hanım'a ნურჰაიათ ჰანიმ არ შეგახსენა? შემახსენა, მაგრამ მაინც დამავიწყდა. Şoförünü de მძღოლი უკვე გავუშვი? ო, გავუშვე. Olsun. არა უშავს. საჭესთან დაჯექი და წამოდი. მოსვლა ეზარება? Bak Kerem yarım şişe. ქერემმა ნახევარი ბოთლი არაყი დალია. მოდი დაეხმარე. Birlikte bul. ბოთლი ერთად გამოცალეთ. Benim şoför. მერე ჩემი მძღოლი წაგიყვანს. Çok iç. ძალიან ბევრს სვამთ ორივე. İkiniz. ძალიან. Beni bu akşam için ამ საღამოს ვერ მოვალ სევალ ჰანიმ. Estağfurullah. კარგი, როგორც გინდა ონურ. Peki. ბიუჯეტზე როდის დავილაპარაკოთ? თქვენ გადაწყვიტეთ, მე ყველაფერზე დაგეთანხმებით. თავი დაანებე თუ არ უნდა ნუ მოვა. Kusura bakmıyorsun. მაპატიეთ, კარგი? Hiç keyfim yok. ცუდ გუნებაზე ვარ. Tamam Onurcuğum. კარგი ონურ, როგორც გინდა. Biz ბიუჯეტს ჩვენ განვიხილავთ. ქერემი ხვალ ყველაფერს გეტყვის. İyi akşamlar. ღამე მშვიდობისა. Vallahi ister. თუ არ გნებავთ, ნუ შეჭამთ ონურ ბეი, მაგრამ Başka türlü. რომ არ მომეტანა ვერ მოვისვენებდი. İyi geceler. ღამე მშვიდობისა. გენერატორები მუშაობს, ელექტროსისტემები დამონტაჟებულია. გეგმის მიხედვით ყველა სხვა სამუშაო ორი თვის განმავლობაში უნდა დასრულდეს. ქერემ ბეი, სანამ ფასადის საიზოლაციო სამუშაოები არ დასრულდება, ელექტროკომპანია მუშაობას ვერ დაიწყებს. რატომ, რაიმე პრობლემაა? ონურ ბეი მოდის. მოგესალმებით. გამარჯობა. ხელს რა გვიშლის ისმაილ ბეი? ფასადის მასალა არ გვყოფნის. რატომ? მომწოდებელს საბაჟოზე პრობლემები აქვს. საბაჟოზე? ხომ თქვეს მასალა გვაქვსო? ფირმის პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დავსვათ. 5 dakika. სწრაფად მოგვიტანეთ ორი ჭიქა ცხელი, მაგარი და არომატული ყავა. Alabilirsiniz. შეგიძლიათ წახვიდეთ. წავიდეთ. სიმაღლის შიში რომ მქონოდა, რა პროფესიას აირჩევდი? Yetişin. აქ ამის საკითხავად მოხვედი? Sormaya mı geldin? ხო, დაფიქრდი და მიპასუხე. მე მაღაროელი გავხდებოდი. თავზე ნათურიანი ქუდით. სახე და ხელები ქვანახშირისგან მექნებოდა გაშავებული. ადვილი არ არის. შენ ვინ გახდებოდი? Uzun yol. ალბათ შორეული ნაოსნობის კაპიტანი. Bembeyaz giyim. თეთრ ტანსაცმელს ჩავიცვამდი. სახე და ხელები კაპიტანივით სუფთა მექნებოდა. და სიგარას გააბოლებდი. Herhalde. ალბათ. Her limanda bir sevgili. ყველა პორტში საყვარელი გეყოლებოდა, არა? Yakışmaz mı? ვერ შევიფერებდი? Yakışmaz mı benim can arkadaşım? რა თქმა უნდა შეიფერებდი, მეგობარო. შეჰრაზად. ძვირფასო. მესმის, ონურ-ბეიმ გაწყნინა, მაგრამ რაც უნდა ის თქვას, ნუ მოусმენ. Boş ver. Kolay mı? ადვილი გონია? Biliyorum. ვიცი, Kolay ადვილი არ არის. Burası cennet. აქაურობა ჯოჯოხეთად მექცა. Şu binaya adım ამ შენობაში შესვლა სიკვდილი მირჩევნია. Anlıyorum. მესმის. Ama Kaan მაგრამ ქაანზე იფიქრე. sana sarıl. ის წუთები გაიხსენე, როცა ერთად ხართ, როცა გეხვევა და დედიკოს გეძახის. ჰა? კარგი? წავიდეთ. Bilmiyorum. არ ვიცი ესე რატომ მოვიქეცი. თავი ვერ შევიკავე. Öyle birden. წამომწდა არ დავფიქრდი. ვერ ვიჯერებ. კი, მაგრამ რატომ? რატომ? Bilmiyorum. ხომ გითხარი, არ ვიცი მეთქი. Çok შეჰრაზადს ვაწყენინე. Çok არაბების თანდასწრებით შეურაცხყოფა მივაყენე. თანაც ინგლისურად. olsa თურქულად რომ მეთქვა კიდევ არაფერი. არაბები გაოცდნენ. შუა ვახშმიდან ადგა და წავიდა. ვერ გაამტყუნებ. ხო? Bilmiyorum. არ ვიცი რა დამემართა. Sen kadın როგორც ჩანს წარმატებულ ქალებს ვერ იტან. oğlum. İnan ალბათ არ ენდობი. Belki ხო, ალბათ. ონურ, გონს მოდი. devir değişti. ხომ გეუბნებოდი დრო შეიცვალა. ქალებმა კაცებს აჯობეს. ბევრად ჭკვიანები არიან. Orası. გეთანხმები. Geçen sene შარშანდელი ანალიზის პასუხსაც წამოვიღებ. საჭირო არ არის ნადიდე ჰანიმ. მაინც ახალ ანალიზს მოითხოვენ. მერე რა გვქონდეს? Geçmiş olsun Burhan. ბურჰან ბეი, გამოჯანმრთელებას გისურვებთ. ავად არა ვარ. ავად რომ არ გავხდე ექიმთან, იმიტომ მივდივარ. ანალიზს შენ არ გაიკეთებ, ალი ქემალ. Baba fabrikaya მამა, ქარხანაში მივდივარ. დღის მეორე ნახევარში მაღაზიაში წავალ. რამეს დამავალებ? ხედავ ამბიჩს ექიმს ვერ უხსენებ. ნემსის ეშინია ამ შიშარას. მე თავის და ემსგავსა. Ben telefonumu. ტელეფონი დამრჩა. ნახვამდის რძალო. ნახვამდის მამა. იმედია კარგი ამბით დაბრუნდებით. Füsun, ფუსუნ, Efendim baba. გისმენთ მამა. Ali Kemal ალი ქემალს უთხარი განი კურსებზე ჩაწეროს. versin. Kursa mı? კურსებზე? Kursa კურსებზე სიარული ხომ უნდოდა? Sağ olun. გმადლობთ მამა. Allah razı ალაჰმა დაგლოცოთ. Sağ olun Burhan. გმადლობთ ბურჰან ბიძია. E ne oldu? რა მოხდა? მამამ თქვა განი კურსებზე ჩაწერეთო. Hadi ya. მართლა? ხო. E babama მამაჩემი შენ გამო შევაწუხებ. Gani yüzüm. განი იცოდი არ შემარცხვინა. Bugün hemen დღესვე ჩაწერე, კარგი? Tamam tamam. კარგი, კარგი. ოღონდ იმ კურსებზე თვითონ რომ უნდა, ის საუკეთესოა. Ya tamam. ხომ გითხარი ჩავწერ მეთქი, ნუ ღელავ. Hadi Gani. წავიდეთ განი. ნახვამდის. Hadi. წარმატებას გისურვებთ. Sevindik. შენს რძალს ძალიან გაუხარდა ბურჰან-ბეი. იმ ბიჭისგან არაფერი გამოვა. ამას რძლის ხათრით ვაკეთებ. ძალიან განიცდის მესამეც გოგო რომ იქნება. Bakarsın იქნებ განი დაჭკვიანდეს. Bırak. კარგი რა ნადიდე ჰანიმ. ზღაპრებს ნუ მიყვები. Kursa mı gidecek? მგონია მართლა კურსებზე ივლის? სტამბოლში სასეირნოდ ჩამოვიდა. Sokağa ეგ ფული ქარს გავატანეთ. Afiyet olsun. გემრიელად მიირთვით მეგობრებო. გმადლობთ. გემრიელად მიირთვით. გმადლობთ ონურ-ბეი. Buyurun. დაბრძანდით. Hoş geldiniz. გამარჯობა. გამარჯობა. დღეს სადილად რა გვაქვს? მოხუცდასწვნიანი ქაბაბი, ფლავი და ჯაჯიკი. ძალიან კარგი. დუბაიში შეხვედრამ როგორ ჩაიარა ონურ-ბეი? ძალიან კარგად. Proje kesinleşti. პროექტი დამტკიცებულია. Eğer bir aksilik რამემ თუ არ შეგვიშალა ხელი მომავალ თვეს მშენებლობას დავიწყებთ. Tebrikler. გილოცავთ. Afiyet olsun. მე დაგტოვებთ. მიირთვით. ორმაგი რახი მომიტანე. ახლავე. რას აკეთებ ბურჰან-ბეი? დაგავიწყ და წეღან ექიმთან რომ ვიყავი. მერე რა? ექიმს არ უთქვამს რახი არ დალიოო. Yemek. გითხრა კვებას ყურადღება მიაქციეო. ნადიდე. ნადიდე ჰანიმ, თავს მშვენივრად ვგრძნობ. Bırak da თანაც ორმაგ რახს ყოველ დღე ხომ არ ვსვამ. Afiyet. კარგი. En son თუ გახსოვს, ბოლოს ჩვენ ორმა ერთად როდის ვისადილეთ? Hatırlam. არ მახსოვს. მე მახსოვს. Eyvallah. იმ დღეს Aliალი ქემალი ქაისერში რომ გაემგზავრა. Aa, evet. მართალი ხარ. Eve döndük. სახლში რომ დავბრუნდით, ბაღში სუფრა დამხვდა გაშლილი. Sofrayı. Rakıyı da bu. რახი ძალიან ცივი იყო. Kalem ტოლმა და შემწვარი ბადრიჯანი კი უგემრიელესი. közlemeler. Gökyüzü de იმ ღამეს ცა ვარსკვლავებით იყო მოჭედილი. ხო. Bak ვარსკვლავებს დიდხანს ვუყურე და გავიფიქრე. Dedim ki ალაჰ, შენი მადლობელი ვარ, ყველაზე ლამაზი ვარსკვლავი მე რომ მაჩუქე მეთქი. Bana verdin. Bir de bana რატომ არ მითხარი? Sana თქმა რა საჭიროა ნადიდე ჰანიმ. ისედაც იცი გულში რას ვფიქრობ. mı okuyorsun kalbimi? ყველაფერი იცი ნადიდე ჰანიმ. Allah ალაჰმა დაგლოცოს ნადიდე ჰანიმ. Sen შენც ბურჰან-ბეი. Bak ne diyor. იცი რა ვიფიქრე? Seninle მე და შენ სადმე ლამაზ ადგილას ხომ არ წავიდეთ? დავისვენოთ. İşinden საქმეს როგორ მიატოვებ? Teessüf საქმე მოიცდის. işim sen. ჩემთვის შენთან ყოფნა უფრო მნიშვნელოვანია. Şöyle bir kar შავ ზღვაზე ხომ არ წავიდეთ ნადიდე ჰანიმ? yaylası. ან აიდერის მთებში, ქაფლიჯაში, მაღლა მთის სუფთა ჰაერზე. Ay, Gider. წავიდეთ? Seninle შენთან ერთად ყველგან წამოვალ. Allah. დიდება ალაჰს. Bak. Ben მოდი ამ ჭიქით შენს ლამაზ სიტყვებს გაუმარჯოს. Afiyet olsun. გმადლობ. Hadi işte. გილოცავ. Şu koca კურსები რომელზეც ჩაეწერე სტამბოლში საუკეთესოა, იცოდი? ო, ასეა. დაინახე კედლებზე ფოტოები იყო. მათემატიკაში საბუნებისმეტყველო საგნებში და სხვა საგნებში წარმატებული მოსწავლეების ფოტოები. რამდენი კარგი მოსწავლე ხვლიათ. კარგი კურსებია, მაგრამ შორსაა. მერე რა? არაფერი, მთელი დღე გზაში უნდა ვიყო. სხვა რა საქმე გაქვს? დილას ადრე უნდა ავდგე, ავტობუსს დაველოდო. მერე სამარშრუტო ტაქსიში ჩავჯდე. როდის ღევი მეცადინო? Oğlum, განი, უკვე სტუდენტი ხარ. დროა ეს შეიგნო. ხო. კარგი იქნებოდა მანქანა რომ ყოლოდა. მოიტანე? ხო. კარგი, აქ დადე. გემრიელად მიირთვით. მობრძანდით. Ben hazır. უკვე მზად ვარ. მივდივართ? O kadar რა დრო გასულა? Gelsene. შემოდი. შემოდი, შემოდი. Kapıda kalma. მანდ ნუ დგახარ. Geç kal. არ დაგვაგვიანდეს. Yok. არა. Şimdi hazır. მეც მზად ვარ. Yani şunu ნორჰაია თან რომ არა. Ben ყველგან დამაგვიანდებოდა. Teşekkür. მხოლოდ თქვენ შემდეგ, ქალბატონო. Teşekkürler. გმადლობთ. Hayrola? სად მიდიხართ? Toplan. შეხვედრაზე. დღეს შეხვედრაა? Plajlar. ხო, კოტეჯებზე უნდა ვისაუბროთ. Ha, sağ ხო, ახლა გამახსენდა. Oldu? Ciddi bir şey mi vardı? რა იყო, რამე ხომ არ გინდოდა? არა, ვიფიქრე, ყავას დავლევთ მეთქი. Abi, Onur. şimdi sen კარგი ყავის დალევა გინდა? istiyorsun. Evet. ნიუ-იორკში წასვლას ხომ არ მთავაზობ? Bir pazar არა, კვირას სამსახურში უნდა მოხვიდე. Niye ne? რატომ? Bennu geçen. ბენუმ გუშინ ყავა მომიდუღა, თხილის არომატით. საოცარი იყო. Nefis. Ha bak. სხვათა შორის შეჰრაზადმა და ბენუმ თავიანთ ოთახში ყავის აპარატი დადგეს. Aromalı kahve. მთელი დღე არომატულ ყავას სვამენ. ალბათ არ იცოდი, თორემ ოფისში ნორჰაია თანიმის მომზადებულ ყავას პირს აღარ დააგარებდი. Biz bu konuyu seninle თუ ასეა, ეგ საკითხი ცალკე განვიხილოთ, ქერემ. Tamam. კარგი, ჩვენ წავედით, ნახვამდის. Hadi eyvallah. ნახვამდის. ნახვამდის. Merhaba. გამარჯობა. Merhaba. გამარჯობა. Meşgul etmiyorum değil mi? ხელს ხომ არ გიშლი? Rica ederim. მობრძანდით. Kuşlar ჯიდმა ამბავი მომიტანა ამ ოთახში არაჩვეულებრივ ყავას ადუღებენო. მითხრეს თხილის არომატით ყველაზე გემრიელიაო. თუმცა ეს ჯიდი გერმანულად ლაპარაკობს და თხილს ჰეზელნატს ეძახის. შეჰრაზად. Efendim. დიახ. Küs müyüz? ისევ გაბრაზებული ხარ? Rica ederim. რას ბრძანებთ? Size küsmek. რა უფლება მაქვს თქვენზე გავბრაზდე? Afiyet olsun. მიირთვით. Övdükleri საოცრად არომატულია. გმადლობ. ბენუმ მოიტანა. ყავის დალევა მოვიმიზეზე. Ben belki მეგონა უკვე მაბატიე. Neyse. კარგი. დიდი მადლობა. ძალიან გემრიელი იყო. Afiyet olsun. შეგერგოს. ახლა ყავა დავლიოთ. Yok yok. არა, არა, ნუ შეწუხდები. Kalk. უნდა წავიდე. Trafikte. მერე გზებზე საცობები იქნება და მგზავრობა გამიჭირდება. როგორც გინდა. სახლში წახვალ თუ გაისეირნებ? Yok canım. სახლში მივდივარ. Arabam var. მანქანა არ მყავს და როგორ გავისეირნო? Araba mı? მანქანა? Sen arabayı... შენ რა მანქანაც გინდა? Yok canım öyle. არა, რას ამბობ, ისე ვთქვი. Hadi წავალ ალი ქემალ. Güle güle. ნახვამდის. Oldu. მამას უყურე. ახლა მანქანაც მოინდომა. დღითი დღე თავ ხედდება. Come on, come on. მობრძანდით, მობრძანდით, აქეთ მობრძანდით. Bak, შეხედეთ რა ლამაზი მოდელებია. şunu bir deneyin. აი ეს მოიზომეთ. კარგი ვნახავთ. ნახეთ, ესეც კარგი მოდელია. Zdrasti. გამარჯობა. გამარჯობა. Oo, Türkçe. თურქული იცით? ვიცით? Ben yardım... მე ხომ არ დაგეხმაროთ? გმადლობთ. Bir şey değil, bir şey değil. არაფერს, რას ამბობთ? Deneyin. აი ეს მოიზომეთ. არა. არა, არა. Size bu çok... ძალიან მოგიხდებათ. ჯერ მოიზომეთ და მერე გადაწყვიტეთ. კარგი მოვიზომებ. Ben alayım. მე დაგიკავებთ. Ben giyerim. თვითონ ჩავიცვამ. მოწუხდებით. Rica ederim. რას ამბობთ, რა შეწუხებაა? Ya, ძალიან მოგიხდათ. Beğendiyse თუ მოგეწონათ დავაკლებ. ალი ქემალ ბეი, ფასი ისედაც დაკლებულია. sizin gibi güzel... თქვენნაირი ლამაზი გოგონებისთვის განსაკუთრებული ფასდაკლება გვაქვს. ნაღდი ანგარიშსწორებაც არ არის საჭირო. ყველანაირ ფულს ვიღებ, დოლარს, ევროს, რუსულ რუბლს, იაპონურ იენზეც არ ვიტყვი უარს. არ მოგერიდოთ, აქაურობის მე პატრონე ვარ. მე პატრონე, როდის მერე გახდი? მამა, ხომ მითხარი ქარხანაში მივდივარო? რა მოხდა, ჩემი დანახვა არ გესიამოვნა ალი ქემალ ეფენდი?